თბილისის მერის მოადგილე ანდრია ურუშაძე საბურთალოს რაიონის მოსახლეობას შეხვდა. ანტონოვსკაიას ქუჩის მცხოვრებლებთან დაგეგმილ შეხვედრაზე ურუშაძე ვანო მერაბიშვილთან ერთად მივიდა და მოსახლეობას იქ არსებულ პრობლემებზე ესაუბრა. მერაბიშვილმა ყურადღება ვარდების რევოლუციის შემდეგ ქვეყანაში კრიმინოგელული სიტუაციის გაუმჯობესებაზე გაამახვილა. ურუშაძის განცხადებით ეს შეხვედრა არ ატარებს წინასარჩევნო ხასიათს, მისივე თქმით ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი და აყენებენ თუ არა მის კანდიდატურას საბურთალოს რაიონის მაჟორიტარად. მეზობლის თვალწინ ერთ შეუძლია თქვას, რომ ჩემი შვილი გამოუშვით და აღშერცხება მეზობლის, იმიტომ რომ მეზობელი ბოლო ერთი წლის განმავლობაში არ გაუძარცვავთ, არ გაუქურდავთ, არ მოუკლავთ, არ დაუკაჩაღებიათ და მანქანა არ მოუპარავთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ზოგადად ისედაც მაქვს შეხვედრა მოქალაქეებთან, ჩემი სამსახურეობრივი მოვალეობის გამო, არამარტო ამ რაიონში, სხვა რაიონებშიც. დიდი პატივი იქნება, მაგრამ მოგეხსენება და თქვენ თვითონაც ახსენეთ, ჯერ კიდევ წინ არის ის პერიოდი, როცა ყველა პარტია, არამარტო ნაციონალური, ყველა კანონით დადგენილ ვადაში გამოაცხადეს და დაასახელეს კანდიდატებს.